გულის ამერიკული ასოციაციის თანახმად, შინაური ცხოველის ყოლას შეუძლია შეამციროს გულის დაავადების რისკი. არაერთი გამოკვლევის შედეგად დადგინდა, რომ შინაური ცხოველების მეპატრონეებს ნაკლებად აღენიშნებათ მაღალი წნევისა და ქოლესტერინის დონე, სტრესი და ჭარბწონიანობა. 5200 ადამიანზე ერთ-ერთი დაკვირვების თანახმად, ისინი, ვისაც ჰყავთ ძაღლი, 54%-ით მეტად აღწევენ ფიზიკური აქტივობის სასურველ დონეს. ეს ფაქტია, მაგრამ არის იმედი. როდესაც თავისუფალ დროს გეგმავთ, გაიხსენეთ, როგორ გიყვართ თქვენი ძაღლი. შინაურ ცხოველებს, გარდა სიყვარულისა, შეუძლიათ გაგიუმჯობესონ ჯანმრთელობა და გაჩუქონ ბედნიერი და ხანგრძლივი ცხოვრება.